და დღეს სხვა თემები ინციდენტი მოხდა ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე ახალგაზრდა მამაკაცი უცხო ქვეყნის მოქალაქე ქალბატონს ფიზიკურად გაუსწორდა აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მოწმეები ბათუმის პოლიციის განყოფილებაში უკვე დაკითხეს თვითმხილველი თამთა ჩუმაშვილი და უფლებადამცველი თამარ გურჩიანი აცხადებენ რომ მოძალადე მამაკაცი პოლიციის განყოფილებაში უპირატესობით სარგებლობდა მათი ვარაუდით ის ერთ-ერთ პოლიციელთან დაახლოებული პირია და პრივილეგიებით სწორედ ამიტომ ჰქონდა გურჩიანის თქმით მამაკაცი ქალს სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდა რის გამოც პატრული გამოიძახეს სიტყვა შეურაცხყოფას აგრძელებდა ბოლოს ამოხდა ეიც ამ გოგოს მკლავებში ჩაათრია წყალში თმებში წუდა და წყალში აყოფინებდა თავს მე ნუ აქაც რა თქმა უნდა ჩვენ კიოდით წიოდით პატრულს დაურეკეთ რაღაცა შველას ვითხოვდით რომ ეს გოგო არ შემოკდომოდა ხელში მეტყველს ასწავლად ექცეოდა ამოათრია მე ისევ წყლიდან დასხდნენ იქ კიდე სიტყვერი შეურაცხყოფები გაგრძელდა და ო არის რომ ეს მამაკაცი ნამდვილად არის პოლიციელის შვილი და ნამდვილად ამის გამო რაღაც უპირატესობით სარგებლობს იმიტომ რომ პოლიციის განყოფილებაში როდესაც მსხვერპლი იკითხებოდა და როდესაც მოწმეები ველოდებოდით ჩვენს დაკითხვის დროს მოძალადე სეირნობდა განყოფილებაში ყოველგვარი პრობლემის გარეშე და ფაქტი არის ის რომ პოლიციას მის მიმართ უფრო აქვს ესე ვთქვათ თანაგრძნობა ვიდრე მსხვერპლის მიმართ